და უკრაინაში დაღუპულ ქართველებს ლვოვიდან პოლონეთში გადაასვენებენ საომარ მდგომარეობაში ყოფი ქვეყნის ეს უდიდესი ქალაქი ახლა ერთგვარი გამტარია. მშვიდობისას კულტურული დედაქალაქი და ტურისტებისათვის საყვარელი ადგილი ახლა დიპლომატები, ჟურნალისტები, თავშესაფრის მაძიებლებით არის სავსე. Ლვოვში 700,000 ადამიანი ცხოვრობს, მაგრამ ახლა ყოველდღიურად აქ 10-დან 30,000-მდე გამოქცეული ჩადის. ეკლესიები, საუნივერსიტეტო კორპუსები და კამპუსები აქ ყველგან, სადაც მოხერხდება ინძულებით გადაადგილებულთა დროებითი საცხოვრებელია. სანდრო გამსახურდია გვიჩვენებს, რა ვითარებაა ახლა ლვოვში. სანდრო, გისმენთ. Levan, unde itcoas rom Lvovi da dasavlet Ucraina zogalad araris Rusetis sierishis tavari samiznes u grandenger me ganxortsilda samomari mokmedebebises tavdasxma Lvovis shemogarenze bolo aset shemtkhova dafiksirda 3 dghis in rodesats daibomba aeroporti khalakshi aris savse ak faktobrivad araris tsarieli nomrebi sastumroebshi arts dinebi shesabamisat es aris ertgvari tsentri Ukrainis akhla ak aris diplomatiuri korpusis tsaromadgenlebi arian mobilizebulebi da rogorc aghnishne Dacă ar fi să se vadă media, s-ar mădgeni. Martalia, Lvovi ușor dar gămxtara, iar și subiecte, tumța, dres, da, gușin, pactobri, teli, dres, gama, lobași, ca și smi, sahairo, ganga și smebi. E signale, dres, ceai to, da, lobi, truager, bolu, aset, șem, tvoico, nahevari, sa, tisecin, tumța, sa interesuari, zgare, mă barom, Lvovi, musahleoba, sa, acolo, perze, pactobri, reacția, aracus. Și mușaop საქართველოს საკონსულოთ სწორედ მათი ჩართულობით მოხდა უკრაინა რუსეთის საომარი მოქმედებებისას დაღუპული ორი ქართველი საქართველოს მოქალაქის გადმოსვენება ჯერ ლვოვში საუბარია რატიანზე და ბერიაშულზე შემდეგ კი უკვე რამდენიმე საათის წინ ისინი გადაასვენეს ვარშავაში საიდანაც ხვალ საღამოს უკვე ჩაფრინდება თვითფრინავი რეისით ვარშავა თბილისი და როგორც სავარაუდო არის ზეგდილი თბილისში უკვე გადაასვენებენ საქართველოს მოქალაქეებს. Გარდა ორი ადამიანისა, რომლებიც საომარი მოქმედებების დროს დაიღუპნენ, ასევე გარდაიცვალა ორი მოქალაქე, ოღონდ ისინი მათი გარდაცვალების მიზეზი საომარი მოქმედებები არ გამხდარა. მიმდინარეობს მათ გადმოსვენებაზეც პროცედურები და კიდევ ერთი საქართველოს და უკრაინის მოქალაქე, ორმაგი მოქალაქეობის მქონე ადამიანი გარდაიცვალა მარიუპოლში, თუმცა მარიუპოლში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე გადაწყდა, რომ მას ადგილზე დაკრძალავენ. Საუბარია ამ წუთში ორი ადამიანის, ორი დაღუპული მებრძოლის გადასვენებაზე. Გუშინ წინ მოხდა მათი ცხედრების გამოყვანა კიევიდან, გუშინ მანქანა ჩამოვიდა ლვოვში. Დღეს უკვე გაიმართა პოლონეთის მიმართულებით, სადაც დღეს საღამოს სავარაუდოდ თუ რაიმე ფორს მაჟორი ხელი არ შეუშალა. Დღის ბოლოს დღეს იქნება ვარშავაში, საიდანაც ხვალ საღამოს ვარშავა თბილისის რეისით მოხდება მათი გადასვენება სამშობლოში. Ჩვენ ვიცით ორი სამოქალაქო პირის გარდაცვალების თაობაზე არასაბრძოლო პირობებში, ანუ ბუნებრივი მიზეზებით და ასევე მარიუპოლში დაიღუპა ერთი ქართველი, რომელიც არის უკრაინის მოქალაქე და შექმნილი ვითარების გამო გართულებულია ცხადია ცხედრის გამოტანა და რამდენადაც ვიცით, ესეც საბოლოოდ ვერ დაგისტასტურებთ, გადაწყდა მისი დასაფლავება მარიუპოლში. Ქართველი დიპლომატები საკმაოდ დიდი დატვირთვით მუშაობენ უკრაინაში, პოლონეთთან და ვატიკანთან ერთად. საქართველო არის იმ სამ სახელმწიფოს შორის, რომლის საელჩოც ამდრომდე ფუნქციონირებს უკრაინის დედაქალაქში კიევში. 2000-მდე საქართველოს მოქალაქის დაბრუნება მოხდა ომის დაწყების შემდეგ უკრაინიდან საქართველოში. ამ პროცესში ჩართულია როგორც უკრაინაში არსებული საქართველოს საელჩო და საკონსულო, ასევე მოლდოვაში, რუმინეთსა და პოლონეთში არსებული საქართველოს საელჩოები და საკონსულოები. Დიდი მადლობა, სანდრო. ლვოვიდან ქრონიკის პირდაპირ ეთერში სანდრო გამსახურდია, საუბრობდა.